რა იყო ტრისთან არ გაგაბრაზა. რა იყო, ჩემო მესარიო, აღარ შემიძლია, კაცო, აღარ შემიძლია. დილით ფეხბურთი შუა დღეს, ფეხბურთის საღამოს ფეხბურთი, კაცო, ვერ გამიგეს დალი ფულარია მომიყვანე, ცოლა თუ მესი, ვერ გამ აღარ შემიძლია. მაგან არ მომკლა ჩემო ტრისთან. მე მგონი დიკაპრიო არ გაყინულა. ტიტანი რო ჩაიძირა მაშინ იმ წყალში ისე როგორც მე ახლა აქ ვიყინები, აბა ვიყინ ბესო, სერიალებს ვარ ბიჭო, მონატრებული და სერიალისტვის ვერ მიყურებია კაცო, აღარ შემიძლია, რას უყურებო, რო შემოვარდება ამ გოიმობასო, ინდურიო გოიმობაავო, თურქულიო ვარესიო. ესო, რა მინდა იცი ბიჭო, ვიზდი ამ ტელევიზორთან, მოგხსო ეს წინდა. ხო და უყურო ამ სერიალებს, შვიდეთ რა, მიმოგასო კაცო. ფეხბურთი, ფეხბურთი, მწვანე მინდორი სულ კაცო სახში. აღარ შემიძლია. ამას წინათ სამსახურში მივდიოდი და ბიჭო, კიდე კაი კალენდარს შევხედე, კალენდარს. თორე აი, კინაღამ შორტებითა და მოკლემა იგით წავედი კაცო სამსახურში. აბა, ჩემი დილით რომ გაიღვიძებს, ბატონო. ხო. საძინებლიდან რომ გამოგძახებს. საჭმელი თუ გვაქვს რამეო, დედიშენი შვილი ხარ და არ მიხედო. მე შევარდება ვანაში. უი უი უი. აბაზანაში სანამ არ მოწევს, ნახევარ კოლოფ სიგარეტს არ გამოდის გარეთ. თუ არ დაახვედრე, გარეთ რო გამოვა სუფრა გაწყობილი, 9 სართულია გინებას მოგაყოლებს და რა ვიცი. ეი, ჩემო ბესარიონ, მაგას დაეძებ ბიჭო, მაგას წყებლას დაეძებ შეგაც. გუშინ ჩემო ბესარიონ, სახში რომ მოვიდა რაღაცა უთხარი ისეთი და რო აიღო და ასე ხელუკოღვა მლეწაე მარცხენა თვალში შეხედე რა დღეში. უიმე, უიმე. აი, დაიწვა კაცის გაჩენა ჩემო ტრისთან. დაიწვა. ეხ, ჩემო ბესარიონ, მაგას დაეძებ შენ კაცო. ამას წინათ ჩემო ბესარიონ, მოვიდა ნასვამი კაკეთკილი პირში ენარქონა. დაეგდო ლოგინზე, რესტორანში ყოფილა ქალბატონი. დაეგდო ლოგინზე, ძლივს გავხადე კაბა. ძლივს გავხადე კაბა. ნიკუდა მიიძინა, მაგრამ რა გინდა? გაიღვიძა ღამე, შექნა ერთი ამბავი ასემკრა ბუჩლუკუნი, გამოაღვიძე ის ჩემი პატარაო, რა გადასარევად უკრავს პიანინოსებო. და უკვე ღამე მომსრგელია. აი, აი, აი. მე უთხარი დაეგდე ხალო. დაეგდე, დაიძინე დილით, გაიღვიძებს ბავში და დაუკრავს პიანინოსებო. რავო, რავო. შენო მეო ენას მიბრუნე, ფო? ასე მიწყდა და როგორო კარგმა ქმარმაო ცოცო ენა უნდა შეუბრუნოსო და მოატრია და ეს ბეჭლიანი ხელი და რომ ლეწა ასე ფანში, აა ნახეულურე, ნახელარდეში ნარჩენო მესარიო. ა? ვატყო ფარცმი არ ამცდება ხელუკუღმა ფეთქვა. კი. არადა ჩემო მესარიო. თელი დღეც უცოცხი გიჭირავს ხელში, ხეხავ სამზარეულოში ხარ, იქ უნიტას გარეცხავ, აქეთ იატაკს მოწმინდავ, აჯუ ტილოს გაწურავ, სარეცხს გაფინავ, კი ხარ კარი, მაგრამ თუო, თუ ფი და წამოგს და პესარიონ რო, აგერი მოდი გავალ ახლა ძმაკაცებთან, დავილაპარაკე პატარასო, ჩამოუშვებ სამ ცხირს, რომელი პატარა აქვს ჩემსავი. ხოლო იმყარს. ტრისთან. ა. რო გაშორდე ბიჯო? ვის გავშორდე კაცო? მაგას რო გამშორდე ბიჭო, ბავშვებს რა უყო ამ ანგელოზი, ვინ ბავშვებს კაცო? ტრისთან. დედამის რომ უყვე ყველაფერი. უი, მაგი მოუკვდა დედამის და დედამისი მოუკვდა მაგას. რა უნდა უთხრა ბიჭო დედამის? დედამისიც მაგისნაირი გველია. გველი. დამინახა თუ არა, შემომხედა თუ არა რომ მოვიყვანე ცოლად და მოეთხრა დედამისი ჩემთან. დამინახა თუ არა, იმ წუთში მივხვდი გესმის რომ სიცხს გამიშრომდა მთელი ცხოვრება. სიცხს. შენ თლათ ჩემს დღეში ყოფილღარ ჩემო ტრისთან. ჩემი სიდედრის მასია. არ მოვეწონე ხალბატონს. უჩიჩინებს. პირველი დღიდანვე უჩიჩინებს. გაშორდი მაგას, რად გინდა უშვილო კაცი, გაშორდი, მე გაგათხოვებ, უკეთეს კაცს გაგაყოლებ, ვითომ მე მომიყვანე ბიჭო. ვითომ მე მინდოდა მისი მოყვანა. მისამ მაგან და მისმა სადაგალომ ტანკით მომიტაცეს. რითი კაცო? ტანკი. ტანკით რატო კაცო? ტანკს რა უნდა? ხედრიონში ბრძანდებოდა მაშინ ეგდო იქა და მე აგერ მივიდი უნივერსიტეტში შემთთვის ბიჭო სწავლა მოწურებული კიბეებზე ავდიოდი ლექციებზე არ დამაგვიანდეს ხო რომ მომეპარენდა მესე ქოჩორში თმები ჩამომათრიეს ასე კიბეებზე და პორციალ-პორციალი ჩემაგდეს ტანკში ეჰ ჩემო ბესარიონ ჩემი სწავლა დამთავრდა მაშინ ეგ რომ მოვათრიე მე სახში მოვათრიე სახში და დამთავრდა რა გამომცხადა იცი
არ მინდა მე ნასწავლი ქმარი. აქ იყავი და მიხედე ჭურჭელი და რეცხე, პოლიჯოხი, უნიტაზი, სამეცხი და ასე და ასე და ასე. აბა, ჩემი ძმაკაცები კაცო, იცის რა სამსახურებში მუშაობენ კაცო და მე. აი, დაწნარდია, დაწნარდი ჩემი ტრიკთან. არის ნერვიულობა. ოი. ის კონსული ამოწყდა, ის კონსული, საბერძნეთის კონსული ამოწყდა, გადაუშენდა მოდგმა, ა? დუგავეში აბა იმ საბერძნეთში. კარგი იყო თუ ცუდი იყო, ბიჭო, ამას ხომ მომშორდებოდი და რო არ დავინახავდი, ბედნიერი ვიქნებოდი, აბა. უშენა მოწყდი, გადაშენდი რაღაცა კონსულო, ა? კაი, ახლა ჩემო მესარიან, კაი, შენი ჭირი მე წავედი ახლა მე ლუძზე გამომაგზავნა, ლუძზე. აქ მილიაზე ბრძანდება ქალბატონი, თუ არა უტან ერთ ამბავს ატეხავს, ხო იცი შენ? ორე გოლი შენა და არ გადარჩენა, არ მეესწარი მეორე გოლს. ხა, ნახე. ნუ წევლი, ნუ თუ არა მერე ძუძუების გაზრდას მოგთხოვენ. ძუძუებმა დაგულოცოსო, თქვენ როგ წევლით. კაი, ნუ ტირი ხარ, კაი. დაწმანდი, დაწმანდი. წავალაწიმეს დედაჩემთან, თუ არა ქალბატონი არ მიშვებს სახლში. აბა, წავედი. აბა დროებით დრესთან. აბა კარგად.